მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გაბრიელ და თქვენ მოხვდით არხზე გაბო გეიმსი. მოკლედ დღეს წარმოგიდგენთ Minecraft-ს. ახლა კი დავიწყოთ ვიდეო. კარგი, მოკლედ დაგვასპაუნა უდაბნოში, რაც მე საშინლად არ მიყვარს. მოკლედ უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ აქ ვერაფერს ვერ მოვახერხებთ. მანამდე კი არ დაგამწყდეთ არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და ვიდეოს დალაიქება. აი, ეხლა წავიდეთ, მოკლედ და რა მოვჭრათ ხეები. მაგის გარეშე Minecraft-ში, როგორც იცით, ვერაფერსაც ვერ ვიზამთ. აჰა, ესეც ჩემი პირველი ხე, პირველი მოწვილი ხე YouTube არხის ისტორიაში. ბუმ, ამ ხეს უეჭველი ვიმახსოვრებ. მეგობრებო, მოკლედ ეხლაც გეუნებით და შემდეგაც გეტყვით, რომ თუ გინდათ კიდევ მეორე ეპიზოდი Minecraft-ის გადარჩენის, აუცილებლად ეს ვიდეო უნდა ავიდეს 5 ლაიქზე. აი, ეხლა გავაკეთეთ ფიცრები, რამდენიც გამოგვივა, ეხლა ჯოხები და შემდეგ crafting table. კაი, აა, crafting table-ის გაკეთება დამავიწყდა. დავდგათ და გავაკეთოთ ნივთები. წერაქვი, ანუ დავაკლოთ. ეხლა ნაჯახზე გვაკლდება ხეები. და არ არის პრობლემა, აგერ ახლოსი ვართ და აუ ამეშვა თითი. კარგი, არა უშავს. მაგის მოწვის მეტი ჩვენ მაინც ჯერ არაფერი არ შეგვიძლია. მოკლედ მეგობრებო, ეხლავე გეტყვით, რომ ხმა ცოტათი ესე უხარისხოდ, იმიტომ ისმის, რომ ჩემმა, ესე ვთქვათ, ეკრანის ჩამწერმა ჩემი ხმა რატომღაც არ გააქტიურა, დამავიწყდა ხმის გააქტიურების ჩართვა და ამიტომ ესეთი გახმოვანება მექნება ამ ვიდეოს. კაი, მოკლედ ეს ხეც მოვჭერით და წავედით, კიდევ ბევრი ხე უნდა მოვჭრათ. კიდევ გავაკეთოთ ფიცრები და ეხლა წავედით. მანამდე ეს ქათამი გავიგდოთ. და ხო, იმიტომ რომ არც არაფერი არ მაქვს ისეთი. იადამება და ეხლა ამ ზღვას გადავსურავ და დავბრუნდები. აჰა, ესეც გადმოვწურეთ და აქ რა ხდება? კატა. კაი, აქ რა ხდება? არც არაფერი არ ხდება, ყველაზე დებილურ გამოქვაბულში მოვედით, ამას თუ გამოქვაბული ქვია საერთოდ. კარგი, მანამდე ქვები მოვტეხოთ, რომ გავაკეთოთ ჩვენი საყვარელი ქვის ნივთები. რა საყვარელი, ყველაზე ბანძოვაა თითქმის, მაგრამ მაინც. კარგი, გავანათოთ აქაურობა. აა, ეს არ მინდოდა. კაი, ეხლა გავთხრით, რავი რამე თუ არის საჭირო. საჭირო რა არის ვაფშე? ხო, რამე თუ არის მოკლედ საჭირო, რკინა ან დაიმონდი არ იქნება, ასე რომ რკინა. მარტო რკინა. კარგი. მეგობრებო, სხვათა შორის აქვე გეტყვით, რომ ვთამაშობ 1.21 ვერსიას, ამიტომაც არ არის ახალი ზელანდიის ბიომი და ეს იცოდეთ. კარგი, გავაგრძელოთ კიდევ თხრა რამე თუ არის. მაგრამ არაფერი არ არის. ნუ კაი, რავი, ცოტა კიდე გავთხოვთ. ეს გადავიტანოთ, იმიტომ რომ არ მჭირდება ამჟამად. ნუ იქათ ხორცი ვის სჭირდება საერთოდ. დავაწყოთ ეხლა ეს ყველაფერი. ხო, ტბაში თუ რაც ქვია, არ ვიცი, მგონი არასწორად ვუძახი. კარგი. Crafting table-ში ის დაქრაფტვა შეგვიძლია. აჰა. კარგი, კარგი. კარგია, დავქრაფტეთ. ისა რა ქვია? ღუმელი. დამავიწყდა რა ქვია ინგლისურად. კარგი, ავიდეთ ეხლა. ნუ კაი, ეს რაღაცები რო არსებობს, თორე მომიწევდა 1000 ბლოკის გადათხრა და გადმოთხრა. ვაიმე, ამხელა ბამბუკი ამაზე ბევრად მეტიც მინახავს, მაგრამ არა უშავს. მაინც დიდი არა. კარგი, აქ პატარა გამოქვაბულს გავიკეთებ დროებით, რომ ვიცხოვრო ქვემოთ. მაგრამ ის არ ქვია, მალე დაღამდება დიდი ალბათობით და საწოლი რო არ მაქვს, რას ვაპირებ ძალიან მაინტერესებს. ნუ რამეს მოვახერხებ, ან სახლს ჩავიკეტებ ან რაღაც. მაგრამ უფრო უკეთესი იქნება თუ ზომბებს ვებრძოლებით. მაინც რავი, დიპერ პაინსი ვარ ძმაო. დიპერ პაინსის სკინი მაქვს და ეგ თუ ვერ შევძელე, მეტი რა უნდა შევძლო. ეხა უცებ რო გამეჩითოს ჟურნალი. კაი, გავთხაროთ პატარა ისა. ნაკვეთია სადაც ვიცხოვრებთ 1-5 წლის განმავლობაში და მერე მოვგზავნით რაღაცას რა. სოფლებში მეგობრებო, აი არასდროს არ მიმართლებს, აი უნდა ვეძებო, გადავთხარო, გადმოვთხარო მთელი სამყარო, რომ სოფელი ვიპოვო. ასე რომ ჯერ სახლის აშენებას არ ვაპირებ ამ ეპიზოდში, გადავიფიქრე. 5 წუთიც არ ვიცხოვრებთ, მთელი ეპიზოდი ვიცხოვრებთ აქ. მერე უკვე კარგ სახლს ავაშენებთ. ვაიმე ეს რა არის? კაი, ამოვაშენოთ. ესეც ვის უტოვებენ, ძალიან მაინტერესებს. ხმლით ვტეხავდი და მაგარებს. კაი, გავტეხოთ და ახლა უნდა ავამაღლოთ. მანამდე ეს სიმეტრიულად რო იყოს, გავაკეთოთ ეს ყველაფერი. გაცებული ვარ და ამიტომ მაქვს მოხერხმა. ეს. კაი, ახლა ავამაღლოთ. თორე ორ ბლოკში არ გვინდა, იმიტომ რომ ზუსტად ვეტევი და ლოგინი რო დავდგა, გავიჭედები ჯანდაბაში. აი ეგ რამდენჯერაც არ გავთვალე, იმდენჯერ მოვკვდი. სხვათა შორის მეგობრებო, თუ გინდათ ჰარდკორის ეპიზოდებიც, ეს ახლა ჩვეულებრივია keep inventory მაქვს ჩართული და რაღაცა. მაგრამ თუ გინდათ ჰარდკორის ეპიზოდები, მეგობრებო, აუცილებლად დამიწერეთ და ჰარდკორსაც გადავიღებ. კაი, მანამდე ეს გავთხაროთ და ხო, გავთხაროთ და მერე წავიდეთ სადმე, რავი, ქევში ჩავიდეთ ან ქევში ავიდეთ, უფრო სწორი იქნება, იმიტომ რომ ქევი ზემოთ გვაქვს. იმედია ქევია, რა ვიცი. კაი, დავკრაფთოთ ეხლა მეორე წერა, იმიტომ რომ ეს გვჭირდება კარებიც დავკრაფთოთ, რომ ზომბები არ შემოვიდნენ, ან სკელეტონები. ეს რა ვქენი? როგორ არ მევასება ესეთი რაღაცეები, აი რო გეშლება. აი ერთი მილიმეტრით რო სხვაგან დააჭერ და იმე სადღაც ჯანდაბაში რო დაიდგმეო. ეს ქობლსტოუნებით შემოვამრგვალოთ, რომ მივხვდე სად არის ჩემი სახლი. ისედაც დავინახავ, მაგრამ ხო. მაინც გავაკეთოთ. ეს გავაკეთოთ, არ ვიცი რატო, უბრალოდ, ანუ ერთი ბლოკი რომ მიწა იყოს დანარჩენი ქობლსტოუნი, ეგრე არ შემიძლია რა, ის მიწაც ქობლსტოუნი უნდა იყოს, თორემ მერე ერორს მიშლის ყველაფერი აბსოლუტურად. კაი, გავშენდეთ უცებ. კაი, ნუ აქ არაფერი არ იყო საინტერესო. უბრალოდ მეორე მხარეს აქვს გასასვლელი რა. ხო, არ იქნება მეთქი. და ეგრეც არის. იმიტომ რომ ყველაზე უჯაბო ადამიანი ვარ, ვინც ვიცი. ვიცნობ იდეაში, მაგრამ ჩემ თავს როგორ ვიცნობ. კაი, დავიკეტოთ. ეხლა ძროხები გავიგდოთ. დამავიწყდა მაინკრაფტის თამაშიც. იმდენი ხანი არ მითამაშია. წავედით. კაი. მოდი ძროხა, შენი ძმა უკვე მოვკალე. კაი, წავედით და ზღვარიც მოვკლათ, რომ ლოგინი დავქრაფთოთ. აუ, მაგრამ მერე სულ ამ ფერის ცვლები უნდა ვიპოვოთ, თორე ესე არ დამიქრაფთავს, ხო? თუ დამიქრაფთავს? არ ვიცი, არ ვიცი. ანუ ეგ უკვე ღამდება და ეს ძროხა მოდი ცოცხალი დავტოვოთ. ანუ მთლად ისე არ ყავს. ნუ, იმედში არ გავიჯითებით, მაგრამ ოკეი. რო ჩავხტე, დიდი ჯალათობით ტვინს დავასხამ. ასე რომ ნელა ჩავ. მანდაც საერთოდ არ ჩავ. ეგ უკეთესია, იმიტომ რომ საერთოდ არაფერი არ იყო იქ. და საღამოა უკვე, რაც საშინლად არ მომწონს. აი, ძალიან საშინლად. აუ, ერთი თუ სამი თორჩი დანჩა. მაგრად ციფრები. მაგრად, აი იმენა მაგრად. კაი, შევჭამოთ. ჯუსს რო ვჭამ, ან მემატება რა ის ხორცები, არ ვიცი მის სახელი. რა შემწვარი რომ მქონდეს, უფრო ერთ ორში მომემატებოდა ერთ ორი ხორცის ჭამაში. მანამდე კიდე ეს ფიგები გავიკეთოთ. კარგი, ეხლა ზომბები გაიჩნდნენ. ნაის, ნაის, მოდით აბა. ვაიმე. ვა, ყველა ერთად მოდის. წავედი ძმაო, არ მინდა გნებდებით. არა, რატო ისე რა გამოცდა და უცებ გავიგდოთ ეს ორი ზომბი, ვა, ვა, ვა. აი ნეტა მაინკრაფტში ყველა მობი ისეთი დებილი იყოს, როგორც არის ზომბი. ხო შეიძლებოდა, რომ ანუ უფრო მარტივი გახდებოდა თამაში, აი ბევრად მარტივი. და უფრო მარტივად გადარჩებოდი, მაგრამ არა ძმაო, ასე მარტივად არ ხდება ცხოვრებაში არაფერი. კაი, აქ ისე გავივლი, რომ არ მომკლან, რაც არ გამომდის. და შევიდეთ სახლში თორე დავებრედევი უეჭველი. აუ, არ მომათვლენ. ვა, გაუღე! ვა! გადით, გადით. მე გაიჭიდნენ, ნუბებო. კი, მეგობრებო, და გიბრუნდებით რო გათენდება. თქვენთან ერთი წამი გავიდა, მაგრამ ჩემთან დაახლოებით 10 წუთი. მოდი ზომბო ვილიჯერო მოკლა და მოგიღო ნაწლავები. კაი. უფ, რა კაია, იწვით, იწვით. მაგრამ კრიპერები არ იწვიან და არც ობობები, ხო? ცუდია, ცუდია. ისე ობობა არ გირჩის, სანამ არ დაარტყმა კრიპერი, იმენა გირჩის ისეთი ჩუმჩუმელარი რა და ავიღოთ ძვლები. სახლს მოვშინაურეთ თუ შემხვდება. კაი, წავიდეთ, საქმე მაინც არ მაქვს და საჭმელს მაინც მოვიპოვებ. გადავხედოთ რამე თუ არის. არც არაფერი. კაი. ავაცილე ხელი ბლოკს. მოდი ქათამო გაგიგდო. გიგონა არ მოკლავდი შენ უბოშინა. კაი, ცხვარი მოდი აქ. მაგრად მიჭირდები ძმა. აუ ეხა უკვე დავქრაფთავთ, ხო? აუ სხვა ფერებით ხო იქრაფთება? 1-20-ში იქრაფთებოდა და 1-19-ში მგონი. წესით აქაც უნდა დაიქრაფთოს. ბუმ. მაგრამ როგორც ყოველთვის ხეები არ მაქვს, რომ დავქრაფთო რამე რა. გავაკეთოთ ეხლა ფიცრები და crafting table-ი, რომ დავქრაფთოთ, მეთქი არ მეყოფა და რანაირად, რომ დავქრაფთოთ საწოლი. თუ დავქრაფთავთ ჯერ, მაგას არ ვიფიქრებთ. კაი, დავდოთ და იმედია დაიქრაფთება. ხო, გემუნარები დაიქრაფთე. კაი, მანამდე დავქრაფთოთ. ეს რა ქვია? ღუმელი და გამოვწვათ რაღაცები. გამოვწვათ. კარებით გამოვწვავ, მაინც არ მჭირდება სამი კარები რო იქრაფთება რა, ჯანდაბად იქრაფთება, ორი მაინც იქრაფთებოდეს. კაი, ახლა ეს ძროხა მოვკლათ. ცხვარი არ მოვკლათ, მოდი კეთილები ვიყოთ. რა კეთილი ნახევარცხოველები იმენა გადავაჯიშე. კაი, დავქრაფთოთ. ხო, დაიქრაფთე. აი როგორც, აი ვიცოდი რა, აი ბედი არ მაქვს ძმაო. კარგი, დიაში ნახოთ აბა, ცხვარი, აი ეგრე, ცხვარი. აი ეგრე, ხო მაინც ვიპოვე, აუ, მაგრამ მესამეც მაქვს საპოვნელი, ხო? ნუ, არა უშავს, ორი თუ ვიპოვე, მესამეს ვეღარ ვიპოვი. მაგრამ მაინც უიმედოდ ვარ. ლამასთან რო ჩავიდე, ნუ რო ჩავიდე არაფერი, დავარტყავ და შემაფურთხებს, მეტი კი არაფერი. სოფელი ბიჭო! სოფელი! ჩემი, კაი, წავედით. всё, საჭმლის პრობლემა მოგვარებულია, სახლის პრობლემა მოგვარებულია, საწოლის პრობლემა მოგვარებულია. ჩემი კაი. დავაი. აბა, გავჩეკოთ სახლები. ახ, ლოგინი, როგორ მომენატრე. პური და უნაგირი. ეს გამომადგება. იმიტომ რომ ძირითადად ნეზერში არის ხოლმე უნაგირი, ჩემ შემთხვევაში. და არცც არ არის ხოლმე სოფელში, რაც ნერვებს მიშლის და ეხლა შეგვიძლია უკვე ცხენებით ვიკატაოთ. მაგრამ ეგ შემდეგ ეპიზოდში იქნება. რას მithრეიდება აბა ერთი? კაი რაღაცებს მithრეიდებს. ნუ არ მაქვს ემერალდები ჯერ. ნუ რა ჯერ იდეაში არც მექნება მგონი. ო, ეს არის რკინებისთვის განკუთვნილი ფურნეისი. უფრო მალე იწვება რა, ვიდრე ჩვეულებრივ ფურნეისში. ეხა გამახსენდა, ანუ ძალაუნებურად თქვი ფურნეისი, მანამდე არ მახსოვდა, ღუმელს ვეძახდი. ოიმე. კაი. საჭმელი გვაქვს. მაგრამ თუ იმ ბლოკს ვიპოვით, უკეთესი იქნება. აგერ ძმაო ახსენე და ეგრევე. მანამდე ჩვენ ეხლა გოლემი მოვკლავთ. კაი, არ ბრტყელი ადგილია, ვერ ამოვა და ვერ დამასნიტავს. დამასნიტავს რაღა უბედურება. მოდი აბა ბრატ. აუ, ხმალი მეტყობა. ამ გოლებს გაიცეყო. არა, შევცდი არ იყო. აი ნაჯახი. ბუმ. აი ეგრე. ყოველივე დაგვიგდო? რიპ მეგობრებო დაუწერეთ კომენტარებში. ყველაზე კარგი გოლი იყო რაც ოდესმე შემხვედრია. ამეტირება ეხა. ნუ ელემენტარულ საფლავს მაინც იმსახურებს. ოთხი რკინა მოგვცა ხალხო, ოთხი რკინა, იცით რამდენია? ძალიან ცოტა. მაგრამ გოლემი ხუთ რკინას აგდებს რა. ყველაზე მეტი. ასე რომ ოთხიც არ არის ცუდი. ანუ ხუთი რო დაეგდო, სერიოზულ საფლავს არ უქეთებდი რა. კარგი, კარგი. всё, დავასრულეთ. მოკლედ მეგობრებო, ეხლა რომელიმე სახლს გავალამაზებ და დაგიბრუნდებით. ო. ეს რა ჯანდაბად მინდა? აი მოდი ეს იყოს. აი მეგობრებო, მე ჯერ დავალამაზე ეს სახლი, ეს ჯერ კიდე დამიწვა. კარგით მეგობრებო, მოკლედ თუ გინდათ Minecraft-ის მეორე ეპიზოდი, კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ უნდა დამასაბსკრაიბოთ, დალაიქოთ ეს ვიდეო და ზეღარს კი გაახრიმოთ. 5 ლაიქზე, ზუსტად 5 ლაიქზე გამოვა შემდეგი Minecraft-ის ეპიზოდი. თქვენთან იყო გალო გეიმსი და ნახვამდის.